გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რომლებსაც დღეს გადაცემის მიმდინარეობისას სტუმრებთან ერთად განვიხილავთ. ბლოგერი და მწერალი ბექა ადამაშვილი პირველი ქართველი მწერალია, ვინც ევროკავშირის ლიტერატურული პრიზის მფლობელი გახდა. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ვნახავთ ინტერვიუს ბექა ადამაშვილთან არქივიდან, რომელიც ჩვენმა შემოქმედებითმა ჯგუფმა გადაიღო. გადაცემის მეორე ნაწილსაც გადავინაცვლოთ. ჩვენი სტუმარი იქნება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე გიორგი ონიანი, რომელიც ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს ვიზის წესრება ბათუმში. გიორგისთან ერთად ვისაუბრებთ როგორც აღნიშნული ღონისძიების მნიშვნელობის შესახებ, ასევე ქვეყანაში არსებული სოციალური პოლიტიკური დღის წესრიგის შესახებაც. წიწამურში ილია ჭავჭავაძის მემორიალთან დღეს ახალი ორგანიზაციის შმაქსის პრეზენტაცია მოეწყო. შმაქსისტი ლევან ჯგერენაია იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და ორგანიზაციის მიზნებისა და სამომავლო გეგმების შესახებ გვესაუბრება გადაცემის მესამე ნაწილში. თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ, დაგვიკომენტაროთ ჩვენს Facebook გვერდზე და გაგვიზიაროთ თქვენი აზრები გადაცემების ჰეშტეგებთან და თქვენთვის საინტერესო თემებთან დაკავშირებით. ახლა კი დროა პირველ თემაზე გადავიდეთ, მარია. და როგორც უკვე გითხარით, გადაცემის პირველ ნახევარში ვნახავთ ინტერვიუს ბექა ადამაშვილთან ერთად. ბლოგერი და მწერალი ბექა ადამაშვილი პირველი ქართველი მწერალია, ვინც ევროკავშირის ლიტერატურული პრემიის მფლობელი გახდა. ამ რომანში ყველა კვდება. ეს წიგნი ბექამ 2018 წელს გამოსცა და სწორედ ის გახდა აღნიშნული პრემიის მფლობელი. რამდენიმე თვის წინ ჩვენ ინტერვიუ ბექასთან ჩავწერეთ და მისი ხილვის საშუალება უკვე ქონდა ჩვენს მაყურებელს. ახლა კი გთავაზობთ განმეორებით ამ ინტერვიუს და ჩვენ ასევე წარმატებას ვუსურვებთ ახალგაზრდა მწერალს. კიდევ ბევრი წარმატება ვნახოთ ვიდეო და შემდეგ გიორგი ონიანთან გავაგრძელებთ საუბარს. მიჩინე არის ალესანდროს ძმა. თუ გინდათ ეს ამოჭერეთ. ჯობიორ ლიტერატურას დროებით შევეშალ თოგოს თემატიკას, აღმოჩნდა რომ შექსპირი არის გენიოსი და მე არა. როგორც ეს ხდება ხოლმე, რომ პირველ წიგნზე როდესაც არავინ არაფერს არ ელოდება ხოლმე შენგან, უფრო მარტივი არის ცხოვრება, იმიტომ რომ თუ არ გაგიმართლებს, არ გაგიმართლებს და მორჩადებ. როცა პირველ წიგნისგან უკვე რაღაცას უკვე მოლოდინი არის შექმნილი, შესაბამისად უკვე ჩდება ავტომატურად იმისი საფრთხე, რომ გაჩნდა შედარების მომენტი, რომ წინა ჯობდა. ან კარგი იყო, მაგრამ წინა ჯობდა, ამიტომ უფრო რთულია, რა თქმა უნდა. შენგან მოვიდიან, რომ ეს პრეზენტაცია იქნება უფრო უკეთესი, ვიდრე იყო წინა და ყველაფერი იქნება უფრო უკეთესი, ვიდრე წინა, იმიტომ რომ 4 წელი გავიდა მას მერე და ვალდებული ხარ თითქოს, რომ 4 წელში გაიზარდა ესე, რომ საკუთარ თავს გადაახდება. როცა ისედაც კითხულობ ცხოვრებაში, თუ ეგ გაქვს ძირითადი მიმართულება, მე ავტომატურად ხდება ესე, რომ გინდა რომ ამას დაწერო, იმიტომ რომ რაღაც კლიშეები გამოჩნდება სხვადასხვა წიგნებისგან საერთო, რომელსაც გინდა რომ ოდნა პაროდიული რაღაც გააკეთო, იმიტომ რომ პოსტმოდერნიზმი დაახლოებით ეგ არის ხოლმე, რომ რაღაცებიც დაანგრიო, რაც უკვე არის და მე იმაზე შენი პატარა რაღაცა აშენ, რომელიც წესით მთელი მას აერთიანებს, რაც ახლა დაწერილო, მაგრამ ფორმა აქვს ისეთი, რომ ოდნა განსხვავებული იყოს იმ ყველაფრისგან. და ესე მოხდა, მაგრამ უკვე მივხვდი, რომ თუ რამე ცხოვრებაში მინდა რომ კიდე რამეს მივხვდიო, ჯობიორ ლიტერატურას დროებით შევეშალ თოგოს თემატიკას და უკვე რაღაც სხვა სფეროებში, სადა იმიტომ რომ ეს კლიშეებიც ამოიწურა. უკვე თვითონ კლიშე ხდება ის, რასაც წერ და ეს მაიძულებს სხვა მხარეს წავით. ალბათ კომიქსების გაკეთება ეს ყველაზე რთული, იმიტომ რომ ვერ ხატავ და რისი ხატვა შემიძლია ის და და ყველაზე მარტივი ალბათ არის პიესა, იმიტომ რომ პიესა ზოგადად მარტივი არ არის, მაგრამ საწერად მარტივი არის სიმხრივ, რომ არ გჭირდება ბევრი რაღაც მარტო სახელი, ფრაზა, სახელი, ფრაზა და პატარა რემარკები. ოღონდ პიესა თავიდან ჩანაფიქრში იყო, რომ ყოფილიყო შექსპირის სტილში და მე აღმოჩნდა, რომ შექსპირი არის გენიოსი და მე არა. და შესაბამისად ვერ დაიწერა შექსპირის სტილში და მე ამიტომ გახდა პაროდიული შექსპირის სტილისა და ამიტომ გადავიდა მე აბსურდის თეატრის ჟანრში. ყველაზე მარტივი ალბათ ზღაპარი არის, იმიტომ რომ ყოველს ადამიანს აქვს აკითხული ზღაპარი და უფრო ნაკლებს აქვს აკითხული იონესკოან ბეკეტი და ფიფქია ბევრმა იცის. გოდო არც ისე ბევრი. მაშინ მახსოვს არ მინდა სპოილერი გამომიდეს, მიხედავთ იმისა რომ 1000 სპოილერი მაწერე მაისურს, მაგრამ სამეგობარში რომ კვდება ერთ-ერთი მათგანი, მაგაზე გული დამწყდა თავის როცა ძალიან და მინდოდა რომ რემარკი მომეკლა ცოცხალი რო ყოფილიყო. თავის როზე რო წავიკითხე 12 სკამი და 20 ბენდერი რო მოკვდა ბოლოში, მაშინ ვიფიქრე რომ
კარგი იქნებოდა რომ არ მოგვდარიყო და მე რეტყვა ბევრ ადამიანს ასევე იფიქრა და უჩივლეს ილუფსა და პეტროს და გაცოცხლდა მე რესტა ბენდე. შერლოკ ჰოლმსაც იგივე იყო ალბათ ეგორი პერსონაჟი იყო რომელიც მე თვითონაც გული დამწყიტა და შესაბამისად აღმოჩნდა რომ თურმე სხვა ადამიანებისთვისაც გული დაუწყეტია თავის დროს. მე მახსენდება იმ 60-ელი პირველიდან დამი სპოილერის თავის დროზე რომ მიჩინი არის ალესანდროს ძმა. თუ გინდათ ეს ამოჭერთ. იმიტომ რომ მე როცა მივედი მაგ მომენტამდე ძალიან მეწინა და აღმოაჩინა რომ რო არ ცოდნა და გაცლებთ პრომო მეწონება და ეს ნაწარმოები ვიდრე მომეწონა. მაგრამ მომეწონა მაინც. ამიტომ შეგიძლიათ არც ამოჭერთ. სამი ან ოთხი რაღაცა კიდეს ერთი სათაური ამ ციგნის სათაური დაიმახსოვრე სხვადასხვანაირად რომ ამ ციგში ყველა გარდაიცვლება და ამ ციგში ყველა იღუპება და ამ ციგში ყველა ერხება და რაღაცნაირად დასამახსოვრებელი მაგ მხრივ არის. მეორე ვიღაცა ერთმა ადამიანმა მოთქვას რომ ეს არის გენიალური. ოღონდ თვითონ ეს ადამიანიც გენიოსი უნდა იყოს თავის მხრივ რომ მის მიერ ნათქვამი სიტყვები ასახადეს რეალურობას. მესამე არის ის რომ თვითონ ავტორი უნდა იყოს ალბათ ცნობილი სხვა რაღაცეებით. დაუშვა ტელევიზორში გამოჩნდეს და რაღაცა რადიკალური განცხადება გააკეთოს და ამის მერე უკვე ფიქრობთ რომ ციგნების ასევე რადიკალური იქნება. და ერთ-ერთი არის ის რომ მარტივად საკითხავი უნდა იყოს, რომ კითხულობ მარტივად გგონია რომ ყველაფერი გაიგე და შესაძლოა გგონია რომ ჭკვიანი ხარ და გიყვარს ეს ციგნი, იმიტომ რომ გგონია რომ ჭკვიანი ხარ. ან ხარ ჭკვიანი და რწმუნდები რომ ჭკვიანი ხარ. მე რასაც ვაკვირდები უფრო მეტად ბესტსელერები რაც ხდება ხოლმე არის ეგრო დრამა ცრემლი, მე შენ მიყვარ ხარ არ გიყვარო არ მე დავბრუნდი რომ ყარებოდი არც ახვიდოდი და რაღაც ეგეთი დიალოგები სადაც არის ხოლმე უფრო მეტად პოპულარული ხდება, იმიტომ რომ ყველა ადამიანის ცხოვრებაში ალბათ ყოფილა ასეთი მომენტები. თვითონ იუმორის ნიშა მე მგონია რომ ცოტა თავისუფალი არის საქართველოში. იწერება რაღაც წიგნები, მაგრამ აი როგორც არის ხოლმე იუმორისტი მწერალი, ესეთი როგორც პირობითად შეიძლება იყოს დაგლას ადამსი ჰიჩჰაიკერის სერია, ასეთი რაღაცა არ ხდება და კარგი გამოწვევა არის, იმიტომ რომ ზოგადად იუმორი ცოტა რთული საწერი არის ალბათ. ასე მგონია. ერთადყოლა სერიოზული თემა არის იუმორის წერა და ეს ამიტომ ურჩევნიათ რომ ცრემლს დაწერა, იმიტომ რომ ცრემლი უფრო მარტივი მისატანი არის გულთან, რომ კითხველის გული მოიქო. მე სხვათა შორის არც ერთ წარადგენაში, არც ერთ პრეზენტაციის დროს არ ვამბობ ხოლმე რომ ეს არის იუმორისტული ციგნი, იმიტომ რომ შესაძაც ამბობ რომ იუმორისტული ეს ადამიანები შენგან ელოდებიან უკვე რომ უნდა აცინო. ანეკდოტებზე როგორც არის ხოლმე, ეხლა უნდა გაცინო და მე ვეღარ ეცინოთ, იმიტომ რომ ელოდებიან რომ უნდა აცინო. მაგრამ მე მგონია რომ ხანდახან ადამიანები იღლებიან ესეთი რთული ლიტერატურისგან და სჭირდება ოდნავი განტვირთვა რომ მინიმუმ 11 ციგნი რო თქვა დაკითხული გვაქვს და ოდნა გაერთო კიდეს, იმიტომ რომ ეს ციგნი ეს დაპოზიციონირდა უკვე რომ ვინც აფასებს, ძირითადი შეფასების კრიტერიუმი არის ხოლმე რომ ძალიან გავერთ. გასართობი ციგნია და მივხვდი რომ ალბათ ეგრე ჯობია თქვა ვიდრე ეს რომ ძალიან ღრმა ციგნია ან ძალიან ფილოსოფიური ციგნია ან ძალიან გენიალური ციგნი არის. ვისაც მე როგორც მივხვდი ვისაც ძალიან უყვარს ლიტერატურა იმან მაიზამეს არ უნდა წაიკითხოს, იმიტომ რომ იმას ბევრი ციგნი აქვს დაკითხული და იცის უკვე ეს ყველაფერი უკვე მოხდა და ესენი უკვე მორჩა დაკითხული. ვისაც საშუალოდ უყვარს ლიტერატურა და პოსტმოდერნიზმი და მინიმუმ იცის ის ჟანრები რისი პაროდირებად ამ ციგნში არის, ალბათ ისეთმა ადამიანებმა უფრო უნდა წაიკითხონ და ვინმე ჩემ და ერთმა უნდა წაიკითხოს, იმიტომ რომ მე როცა წერ ისე წერ მე როგორც მომეწონება და მე მინდა ხოლმე რომ ნეტა სხვებიც ესე თუ გაიგებენ როგორც მე დავწერე, მაშინ უფრო ბედნიერი ვიქნები ვიდრე ვიყავი იმ დრომდე სანამ დავწერდი. რამეს ხომ არ დაამატეთ? ეგ წესი მასწავლეს ჟურნალისტიკაში, ბოლოს ეგ კითხე, რამეს ხომ არ დაამატეთ? ეკას წარმატებები კიდევ ერთხელ და კიდევ არაერთი ჯილდო მოეპოვებინოს. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ჰეშტეგით ნატო აქაურობას. ბათუმი ნატოს ჩრდილოატლანტიკური საბჭოს დელეგაციას მასპინძლობს. დელეგაციის შემადგენლობაში შედიან ალიანსის 29 წევრი ქვეყნის მუდმივი წარმომადგენლები. საგარეო საქმეთა სამინისტროს ცნობით, დელეგაციას ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე როუს გოტმიოლერი ხელმძღვანელობს. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის ლექცია ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩრდილოატლანტიკური საბჭო ბათუმის პორტს დაათვალიერებს, ასევე დაათვალიერებს საქართველოს სანაპირო დაცვის ხომალდებს. გამართება შეხვედრები საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, პარლამენტის წევრებთან და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან. ასევე დაგეგმილია ნატო საქართველოს კომისიის ხდომა საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის თავმჯდომარეობით. ნატოს ჩრდილოატლანტიკური
ავადეკურე საბჭოს ეს ვიზიტი საქართველოსთვის უკვე მეხუთეა ვიზიტის მნიშვნელობისა და ქვეყანაში მიმდინარე სოციალური პოლიტიკური ვითარებას მიმოვიხილავთ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილესთან გიორგი ონიანთან ერთად. გიორგი, ჩვენთან ერთად იმყოფება, შეგიძლიათ მოხვიდეთ და დავიწყოთ საუბარი ჯერ ბუნებრივია აღნიშნული ვიზიტის შესახებ, როგორია ვიზიტის მნიშვნელობა და ვიზიტის ფარგლებში რა არის ძირითადი თემები, რასაც განიხილავთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მოგესალმებით და უნდა რომ კიდევ ერთხელ გამოხატო ჩვენი სოლიდარობა თქვენს მიმართ, თქვენი ტელევიზიის მიმართ და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ და გააგრძელებთ ეს აკეთება. რაც შეეხება ამ ვიზიტს, თქვენც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია. ეს არის სიმბოლური ვიზიტი. ეს აჩვენებს ქართველებსაც, ჩვენს მოქალაქეებსაც და მთელ მსოფლიოსაც, რომ ნატო საქართველოს პარტნიორობა ეს არ არის რაღაც უბრალო სიტყვები, ჩვენ რეალურად ასე ვთქვათ, ჩვენი ყოველდღიურობით, ჩვენი ყოველი ნაბიჯით უახლოვდებით ნატოს სულ უფრო და უფრო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ის გზა სწორედ, რომლითაც ჩვენ ძალიან მალე გავხდებით ამ კლუბის წევრები. გიორგი, საინტერესოა, როგორ იყო, ასე ვთქვათ, რა ოფიციალური განცხადებები გაკეთდა მაგალითად დღევანდელი დღის განმავლობაში და როგორ შეხვდა საქართველოს მთავრობა ასე ვთქვათ აღნიშნულ შეხვედრას? ხო, ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები ამ შეხვედრას სრულად არ ვესწრებით. ჩვენთვის ასე ვთქვათ, ცალკე იყო გამოყოფილი დრო და ელჩები ცალკე შეხვდნენ ჩვენ, მათ აინტერესებდათ ასე ვთქვათ ის ალტერნატიული თუ რეალური სურათი, რომელსაც ისინი ვერ ხედავენ ხოლმე მთავრობის წევრებთან შეხვედრის შედეგად. რაც მეც მედიიდან მოვისმინა ეს ყველაფერი, რაზეც თქვენ მეკითხებით, ძალიან კარგია, რომ დეკლარირების დონეზე უმაღლესი ხელისუფლებაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს ასე ვთქვათ ურყევ ნებას და გზას, რომ ჩვენ ნატოს წევრები გავხდეთ. იმიტომ რომ რეალურად ხო ნატოს წევრობა რა არის, ხომ ეს არ არის ის, რომ აქ საქართველოში აუცილებლად უნდა იდგეს რაღაცა რამდენი ტანკი იქნება და რამდენი ჯარი, ხო? ეს არის ის, რომ ჩვენ ეკონომიკით, სასამართლოთი, სახელმწიფო ინსტიტუტებით, სოციალური დახმარების დონით გავხდებით ნატოს წევრების მსგავსი ქვეყანა და ამის ძალიან მაგარი მაგალითი არის, რაც ბალტიის ქვეყნების ეკონომიკას მოუვიდა, ანუ კი არ მოუვიდა, რაღაც ძალიან კარგი რამ მოუვიდა, რომ ძალიან სწრაფად დაიწყო მათმა ეკონომიკამ ზრდა, მას შემდეგ რაც ისინი ნატოს წევრები გახდნენ. და ეს ყველაფერი ბუნებრივია თითოეულ მოქალაქემდე რომ გადის, ეს ნიშნავს, რომ თითოეული მოქალაქის რაღაც ყოველდღიური ცხოვრება, სოციალური პირობები უმჯობესდება, სკოლები, გზები და ასე შემდეგ. ერთხელ საინტერესოა, ასე თქვენ თქვით, რომ იყო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, სრული სპექტრი თქო, არ იყო წარმომადგენელი, ნაწილი იყო. საინტერესოა, რა იყო ის ძირითადი საკითხები, რაც მათ დააყენენ, რა იყო ის კითხვები, რაც აინტერესებდათ ჩვენ ქვეყანაში არსებული რეალობის შესახებ და საინტერესოა მათ დააფიქსეს თუ არა და ასევე ისაუბრეს თუ არა იმ დღის წესრიგის შესახებ, რაც აქვთ საქართველოს მიმართ. ესეთ შეხვედრები, აი რაღაც საერთაშორისო ვიზიტების დროს, ასე ვთქვათ, არასამთავრობოებთან შეხვედრები არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი წყარო ამ ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, რომ გაიგონ რაღაც რეალურად რა ხდება ქვეყანაში. მათ აინტერესებდათ ბუნებრივია ყველაფერი, სასამართლოდან დაწყებული კორუფციის ასე ვთქვათ მდგომარეობით, სახელმწიფო ინსტიტუტების მდგომარეობით დამთავრებული. ჩვენ ვისაუბრეთ ყველაფერზე ძალიან ღიად, უბრალოდ დახურულ რეჟიმში, მაგრამ ღიად და ყველაფერზე ვისაუბრეთ. მათ შორის კარგიც ვახსენეთ იმასთან ერთად, რომ მაგალითად ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ ამ ქვეყანაში არის ძალიან დიდი გავლენა ერთი პოლიტიკური ძალის და ამ პოლიტიკურ ძალაზე არის გავლენა ერთი კონკრეტული ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის, და როგორ ეს ყველაფერი ძირს უთხრის საქართველოს ინსტიტუტებს. ასევე ისიც ვთქვით, რომ კარგი რაღაცაც ხდება და მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პროპორციული არჩევნები გვექნება და მიუხედავად იმ რისკებისა, რომელიც ნულოვან ბარიერს მოყვება, რომ ეს მაინც ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია და ყველა გვექნება საშუალება, რომ უფრო მეტი პოლიტიკური ძალა ვიხილოთ პარლამენტში. და აი ამ პრობლემებზე საუბრის შემდეგ ჩვენ ხაზგასმით აღვნიშნეთ ყველამ, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ პრობლემებზე საუბრის შედეგად ნაბიჯი მათი მხრიდან იყოს არა ის, რომ
ვინმე თქვას, რომ ეს ხალხი ამათ ამდენი პრობლემა ქონიათ და ხა ჩვენთან რა უნდათო, მათ გაიხსენონ ის პერიოდი, როდესაც თვითონ შედიოდნენ ნატოში, თვითონ რამდენი პრობლემა ქონდათ და ნატო როგორ მიეხმარა ამ პრობლემების გადაწყვეტაში. ხა ჩვენც სწორედ ბოდიშო გაწყვეტენ და იქ რო თქვით, ხალხის ძალიან დიდი დამსახურება იყო ამ პროპორციული არჩევნებისკენ სვლა და სწორედ სამოქალაქო აქტივიზმი გამოვიდა ამ შემთხვევაში თავისი სიძლიერეც აჩვენა. ჩანთი სახით მინდოდა და თქვენ საუბრობდით სწორედ ხშირად არის ის მისი შესახებ რომ აი ძალიან ბევრი პრობლემა აქვს საქართველოს და ძალიან ბევრი გამოწვევა ის წინაშე დგას აი ეს მიდგომა ეს პრობლემების საუბარი ამდენად გამართლებულია თქო იმ ლიდერების მხრიდან რომელთა ქვეყანაში თავის დროზე ასევე ძალიან დიდი პრობლემები იყო თუმცა თქო ალიანსმა გადადგა ნაბიჯი და ისინი დღეს უკვე ემითარებაში მიიყვანა რაც არიან აი ძალიან სწორედ არის ეს საკითხი დასმული იმიტომ რომ ჩვენ რომ ამ საკითხებზე ვესაუბრებით ისინი ხედავენ სწორედ იმას რომ მაგალითად რა სიტუაცია იყო არ დავასახელებ ახლა ქვეყნებს უფრო ჩვენნაირი წარსულის მქონე ქვეყნებს რომლებიც დღეს ნატოს წევრები არიან მათთან რა სიტუაცია იყო სანამ ისინი ნატოს წევრები გახდებოდნენ რა პრობლემები ჰქონდათ და როგორ მიეხმარა ნატო აი ამ პრობლემების გადაწყვეტაში არათუ ამ პრობლემების გადაწყვეტაში არამედ რეალურად მათი მოქალაქეებისთვის უკეთესი ცხოვრების უზრუნველყოფაში გიორგი თქვენ აღნიშნეთ რომ ნატო არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ტანკები, არ არის ეს სამხედრო დახმარება, ასე ვთქვათ დაიწყეთ ნატოს იდეის შესახებ საუბარი და ძალიან საინტერესო ფაქტი უსწრებდა წინ დღევანდელ ასე ვთქვათ ღონისძიებას გუშინ პატრიოტთა ალიანსმა კრევის პრეზენტაცია გააკეთა სადაც სხვადასხვა საკითხზე ისაუბრა და მათ შორის ერთ-ერთი იყო მიუმხრომლობის თემა, ასევე სამშვიდობო პოლიტიკის პირდაპირი დიალოგის გზით ასე ვთქვათ ურთიერთობა რუსეთთან. აი თქვენი აზრით კონკრეტულად გუშინ რო გამართა ეს კვლევა, ეს რაზე მეტყველებს და ზოგადად კვლევის შედეგებზეც რო ვისაუბროთ, რა დაგვანახა ამ კვლევამ? ამ კვლევას მე სერიოზულად არ აღვიქვამდი და თქვენც მოგიწოდებთ რომ ამას კვლევას ნუეძახით, ეს არის რაღაც პოლიტიკური აქტი რუსული აგენტურის მიერ ჩატარებული და მეცაც გეტყვით. ესეთი რაღაცეები არის ტიპიური ნაბიჯები, რომელიც ხდება ხოლმე ქვეყნებში, რომლებიც ნატოს უახლოვდებიან. სულ ბოლო მაგალითი არის მონტენეგრო, სადაც აი ზუსტად იგივე ამბები ხდებოდა. აი იგივე რამდენიმე ხნის წინ იყო აქცია ამერიკის საელჩოსთან, ხო? ეს არის აი სწორედ ის ასე ვთქვათ, სახელმძღვანელოდან აღებული ნაბიჯები, რასაც რუსეთის აგენტურა ყველგან აკეთებს. იქაც ესე იყო, რომ რაღაცა იქ თითქოს ხალხის ასე ვთქვათ, სურვილია რომ ჩვენ ნატოში არ შევიდე და თითქოს და ის საერთოდ აბსურდი იყო, რომ რაღაც ამ კონფერენციაზე გაჟღერებული რეალურად არაფერი ახალი არ ითქვა ყოფილმა გენერალმა დიუჰანმა, არაფერი ახალი არ თქვა. ეს არის ის ერთადერთი გზა, როგორც შეიძლება საქართველოს გახდეს ნატოს წევრი. ბუნებრივია, არავის არ გონია ხარ, რომ ნატოს წევრი რო გავხდებით, უცბად ნატო გამოუცხადებს ომს რუსეთს ამ ტერიტორიების გამო, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პირველი გვექნება გარანტიები, რომ საქართველოს დარჩენილ ტერიტორიაზე ნაბიჯს ვერ გადმოდგავს რუსეთის ჯარი და მეორე ის, რომ ჩვენ უკიდეგანო გაგვეზრდება და დაგვიახლოვდება ის დრო, როდესაც ჩვენ ბოლომდე მთელ საქართველოს ტერიტორიაზე განვახორციელებთ კონტროლს. იმიტომ რომ რეალურად რომ შევხედოთ, ხო, ანუ ნატო დღეს წარმოადგენს იმ ქვეყნების ერთობლიობას, რომლებიც არიან არამხოლოდ ყველაზე დემოკრატიული, რომელსაც არამხოლოდ ყველაზე კარგი სასამართლო და ყველაზე კარგი ეკონომიკა, რაც მნიშვნელოვანია, და მეორე მხარეს არის რუსეთი, რომელიც მთელ მსოფლიოში, ვინც კი მსოფლიო წესრიგის წინააღმდეგ მოქმედებს, მეზობლებს ჩაგრავს, რაღაც ყველაზე დიდი დანაშაულების ჩამდენია, იქნება ეს რაღაც ჩრდილოეთ კორეა თუ სირიის დიქტატორი თუ ვინც კი ცუდი, ასე ვთქვათ, ცუდი ტიპი არის დღეს სოფლიოში, ყველას მეგობარი არის რუსეთი. ანუ ძალიან მარტივია ეს და ხელისგულზე დევს ეს არჩევანი და ჩვენ უბრალოდ ვცდილობენ ახლა რომ რაღაცა მანიპულირება გააკეთონ ჩვენს ეროვნულ გზნობებზე. ახლა ბუნებრივია რომელ ქართველს მოუნდება რომ ვინ იტყვის რომ რო დაუშვან ესე კითხვა რომ შენ ნატოში შეხვალ თუ ტერიტორიებს, ანუ ნატოში რო შეხვალ ტერიტორიებს დაკარგა. ბუნებრივია ყველა გასცემს რომ არ შეიძლება ნატოში და ტერიტორიები დამიბრუნება. არ დგას ესე საკითხი. ეს არის აბსოლუტურად ხელოვნური საკითხის დასმა და იგივეს გაგრძელება არის სწორედ ნეიტრალიტეტი. მანიპულირება და რიგი საკითხებია. გიორგი, მოდი დავბრუნდეთ შეხოდა ბუნებრივია მნიშვნელოვანია საინტერესო ასევე შიდა ამბებზეც ვისაუბროთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ. ბოლო პერიოდის ამბებს
თა ის შეფასებაც უნდა მოვისმინოთ ქვენთან, აი პროკურატურის საკითხს თხით დავიწყოთ მარიამ. პროკურატურაში დაბრების ფენომენზეც რო ვისაუბროთ, ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა პროკურატურაში ამა თუ იმ ეს იქნება ოპოზიციური პარტიის ლიდერების დაბარება თუ თქვა სხვა პიროვნების დაბარება, მაგალითისთვის თქვა დაიბარეს ლაფერაშვილი და უდუბაშვილი. ეს პროცესები ბუნებრივად და ამ პროცესების უფრო მეტად მიტანა ხალხისთვის დაბარებების შესახებ თითქოს შესაძლო რაღაც გარემოებების გამოყოთ შესახებ, რაზე მიუთითებს, რა შინაარსის მატარებელი შეიძლება იყოს და რას გვეუბნება ეს სტრუქტურა, ვთქვათ, აი ამ ქმედებებით. დღევანდელი პროკურატურის, ასე ვთქვათ, პროკურატურა, დღევანდელი პროკურატურა არის ყველაზე კარგი ილუსტრაცია სახელმწიფოს მიტაცების, რასაც ეს არის ტერმინი ესეთი, როდესაც მინდა ვთქვათ, რომ რაღაც ინსტიტუტებზე, სახელმწიფო ორგანოებზე არის არა ავტორი, არა უფლებამოსილი ადამიანების მიერ განხორციელებული კონტროლი. დღევანდელი პროკურატურა პირდაპირ კონტროლირდება ბატონი ივანიშვილის მხრიდან. ეს მხოლოდ ამ პროკურორის, ამ მთავარი პროკურორის, ასე ვთქვათ, დამსახურება ბჭყალებში არ არის. ეს მანამდეც ასე იყო, თუმცა ეს დღევანდელი პროკურორი ვიცით ყველამ, რომ იყო ბატონი ივანიშვილის დობით აღჭურვილი პირი და მისი პირადი ადვოკატი. ეხლა სამწუხაროდ მოხდება ის, რომ ესეთი მიზანი აქვს მართო პარტიას, რომ ეს ბატონი გახდება უზენაესი სასამართლოს წევრი 70-ს და ამბობენ, რომ შეიძლება თავმჯდომარეც კი გახდეს. ნახოთ, დავილოთ ამ მოვლენებს, მაგრამ ეს, როგორც თქვი, ეს არის მანიშნებელი იმისა, იმ სისტემური პრობლემისა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ინსტიტუტები, ვერც ერთი ინსტიტუტი სამწუხაროდ რაღაც პატარა გამონაკლისების გარდა ვერ მოახერხა ვერც ერთმა ინსტიტუტმა ის, რომ რაღაც ივანიშვილის ნებას შეეწინა აღდეგოს და მის წინა აღდეგ წავიდეს. გიორგი, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, სასამართლო სისტემაზე საუბარს, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი საკითხია მედია გარემო, ჩვენს ქვეყანაში არსებული მედია გარემო, რადგანაც ქვეყნის განვითარებისთვის, დემოკრატიული პროცესებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭება მედიას. და დღეს რაც ხდება, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტელევიზიებთან მიმართებაში იგივე და ჩვენს ტელევიზიაშიც არის მთელი რიგი, ასე ვთქვათ, საეჭვო პროცესები და გამოწვევები, რომლებსაც ჩვენც ვაკვირდებით და ყურადღებისთვის მოუხმობთ სხვებსაც, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება შეფასდეს დღევანდელი მედია გარემო და ვისი გავლენით ხდება, ასე ვთქვათ, ეს მიმდინარე მოვლენები? სამწუხაროდ ამაზე პასუხი ძალიან მარტივია. ეს არის ხელისუფლების და მართველი გუნდის პოლიტიკა, რომ კრიტიკულ, დამოუკიდებელ, ზოგ შემთხვევაში ოპოზიციურ მედიას შეუზღუდოს მოქმედების არეალი, ასე ვთქვათ, ძირი გამოუთხაროს და რაღაც ზოგ შემთხვევაში სარედაქციო პოლიტიკაც კი შეცვალოს კიდეც, აი რაც ჩვენ რუსთავი ორი შემთხვევაში ვნახეთ. თქვენს შემთხვევაში რაც ხდება, ესეც ერთმნიშვნელოვნად ძალიან ბევრ კითხვას ბადებს და ჩვენ ამაზე დიდი ხანია ვსაუბრობდით, მთელი სამოქალაქო სექტორი. შეგიძლიათ კომპლიმენტათაც მიიღოთ რა, თქვენ ძალიან კარგად რომ მუშაობთ და მართლა დამოუკიდებლები და მიუკერძოებლები რო ხართ, მაგიტომ არის თქვენს წინააღმდეგ ეს ყველაფერი. ეს ნუგეში კი არ არის მესმის, მაგრამ ნუ ყოველშვეში კარგ საქმეს აკეთებთ და ესე უნდა გააგრძელოთ. მედია გარემო ერთმნიშვნელოვნად საქართველოში არის ძალიან პრობლემული. ჩვენ ხედავთ უკან გადადგმულ ნაბიჯებს ამ მიმართულებით. რუსთავი ორი იყო პირველი, რომელსაც ასე ვთქვათ, თავს დაესხა ხელისუფლება და მრავალი წლის ძალისხმევის შედეგად მაინც მიაღწია თავისას. რუსთავი ორის აი ეს კრიტიკული ნაწილი და საინფორმაციო პოლიტიკა ნახეთ, რომ შეიცვალა და გადავიდნენ ეს ხალხი, სხვა ტელევიზიები ჩამოყალიბეს და ეხლა ვხედავთ, რომ მათ წინააღმდეგაც რაღაც გარკვეული ინტერესი აქვს პროკურატურა და საგამოძიებო ორგანოებს. ტევე პირველიც უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ ესეც არის ერთ-ერთი გამორჩეული ობიექტური და დამოუკიდებელი მთავრობისგან ტელევიზია და მათაც ნახეთ, რომ მისი მფლობელის მამის წინააღმდეგაც საქმე არის. არამარტო საქმე არდულია, ბრალდებულია ეს ადამიანი ძალიან სასაცილო ბრალდებით. დიახ, გიორგი, ჩვენ ამ შემთხვევაში შეიძლება მედია გარემოს არის ყველაზე ძლიერი იარაღის სიტყვა, რომელთაც შეიძლება ჩვენი ეთერის საშუალებით ვისაუბროთ იმ გამოწვევების და იმ ობიექტურად და რა რეალობაც არსებობს ჩვენ ქვეყანაზე, ჩვენს მაყურებელს, მოქალაქეებს მიმოწოდოთ, თუმცა არიან ადამიანები, ვთქვათ, რომლებსაც
საკუთარი უფლებების დაცვა თქოს სხვადასხვა გზით უწევს საკუთარ ინტერესებს, თუნდაც მე საუბარი ბუნებრივი მაქვს ახალი პოლიტიკური პარტიების გამოჩენის, სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების, საზოგადოებრივი მოძრაობების შექმნის შესახებ, ბოლო პერიოდში თუნდაც მამუკა ხაზარაძის ფიგურაზე საუბარი და ლელოს შესახებ, აღნიშნული ორგანიზაციების შექმნა, პოლიტიკური პარტიების ჩამოყალიბება, გააქტიურება რაზე მიუთითებს და მათი მთავარი იდეა და მიზანი რა არის? არის ის კი მთავარი, რომ თქვათ, უკეთესი ვითარება შეიქმნას ჩვენს ქვეყანაში, თუ ისინი უკვე ხედავენ საშიშროებას იმ შესახებ, რომ შესაძლებელია იმ სახელმწიფო მანქანამ მათ ისინი ისეთ ვითარებაში მოაქციონ, რომ საკუთარი თავის დაცვა ვერ შეძლოს. ა ბუნებრივია ფაქტია მოაქციეს უკვე, რადგან ეს ნაბიჯებიც გადაიდგა, არაერთი ექსპერტი საუბრობს აი ამ საკითხზე. ხო, ეს ალბათ ამას ყველაფერს დრო აჩვენებს და ეს კითხვა არის მათ მიმართ ალბათ რა მიზნები აქვთ. ხა კონკრეტულად არავისზე არ ვისაუბრებ, მაგრამ ძალიან კარგია, რომ რაღაც საზოგადოებრივი მოძრაობები იქნება თუ რაღაც საზოგადოებრივი აქტივობა არის ამ ქვეყანაში, თუმცა ასევე უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ სამწუხაროდ არის ის ტენდენციაც, რომ ხელოვნურად შეიძლება შეიქმნას რაღაც მოძრაობები, რომლებიც რეალურად ხელისუფლების კონტროლის ქვეშ იყვნენ. იგივე პროცესია, რაც მაგალითად სამოქალაქო სექტორში ხდება, როდესაც რაღაც სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება ვითომ დამოუკიდებელი და რეალურად ხელისუფლების გავლენის ქვეშ არის. პოლიტიკური ვითარება, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, პოლარიზებულია ეს, ყველამ ვიცით. ხედავთ იმას, რომ და 20 ივნისის დემონსტრაციებმაც აჩვენა, რომ მოთხოვნა ხალხში ნამდვილად არის ჩვენ მოქალაქეებში, რომ უკმაყოფილების გზნობა არის და სადღაც უნდა გამოიხატოს ეს. თუმცა ახალი სისტემას არჩევნო, თუნდაც პროპორციული ნულოვანი ბარიერი, ესეც თქვათ აი ამ კონტექსტში შეიძლება აღნიშნული საკითხის განმიხილვით. მე ხოგეუნებით, აი მიუხედავთ იმ რისკების, რასაც ვამბობ, ამ ყველაფერს ძალიან დიდი ოპტიმიზმით უყურებ. ეს არის, ეს შეიძლება იყოს რეალურად ის გზა, სადაც ხომ ვიცით, ყველამ გამოგიქვით, რომ ძალიან ბევრი გადაუწყვეტელი მოქალაქე ყავს და ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც არჩევნებზეც კი არ დადის. იქნება ეს რაღაც ახალი მოძრაობები იყოს ის მოძრაობები და ის ძალები, ვის გამოც ის ხალხი, რომელიც არ დადიოდა არჩევნებზე, წამოვა. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. 20-20 არჩევნები იქნება ალბათ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩვენი დღევანდელობისთვის და რაღაც წყალგამყოფი. ეს იქნება პირველად სრულად პროპორციული. მიუხედავთ იმისა, რომ ნულოვანი ბარიერია, მაინც ძალიან პოზიტიური და ეს რეალურად მიცემს საშუალებას, რომ ყველა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური და საზოგადოებრივი სივრცის ყველა კუთხის წარმომადგენელი მოხდეს საკანონმდებლო ორგანოში. ხო, საინტერესოა აი ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გარანტი, ასე და ვარ. 20-20-ისთვის. გარანტი არის მხოლოდ გამჭვირვალობა ყოველთვის. გამჭვირვალობა და ის, რომ ვიცოდეთ ჩვენი უფლებები, ვიცოდეთ, რომ რეალურად არჩევნებზე წასვლით და არჩევანის გაკეთებით ჩვენ ვირჩევთ, რეალურად ვირჩევთ ჩვენ მომავალს. ის აპათია, რომელიც გვაქვს ხოლმე ხშირად, რომ აი მე ჩემი ერთი ხმა რას გადაწყვეტს, ესე არ არის. ჩვენნაირი არის 10 და 100,000 ადამიანი და ყველანი ერთად თუ ავდგებით და მივალთ არჩევნებზე, ჩვენ რეალურად მოვიტანთ ამ შედეგს და ამ ცვლილებას, თუ გვინდა რომ ცვლილება გაკეთდეს. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მოვექცეთ იმ რაღაცა მითების ქვეშ, რომ თითქოს ვიღაცა ნახავს ჩვენ ვის მივეცით ხმა და ეს ხომ გახსოვთ, ყოველი არჩევნების წინ არის ეს ყველაფერი. ვერავინ ვერაფერს ვერ ხედავს, შეგიძლიათ და დარწმუნებით იყოთ, ვისაც თქვენ გადაწყვეტთ იმას მიცეთ ხმა და ვერავინ ვერ გააკეთებს, დედამიწის უბზე მაგის იდენტიფიცირება ვის მიეცით. და გიორგი, ბოლო საკითხი რაც არის, რასაც შეიძლებაც გადაცემს ვამზადებდით საკითხებს სასამართლოს საკითხზე, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. უზენაეს სასამართლოში დასანიშნული მოსამართლეების კითხვა-პასუხიც მოვისმინეთ, მინდა ვენდო სასამართლოს ესეთი გვერდი, სადაც მოქალაქეებს შეეძლოთ დამატებით თითოეული ესე ვთქვათ მოსმენილი კანდიდატის შესახებ მეტი ინფორმაცია მიიღოთ. იქ იყო კითხვები, რომელზედაც მიიღეთ ესეთი პასუხები, რამაც საზოგადოების თითოეული წევრის აღშფოთებაც გამოიწვია, ზოგის გაღიზიანება შეიძლება ითქვას. ბუნებრივია, ის ადამიანები, ვთქვათ, ბევრმა მათი კომპეტენციის საკითხიც დააყენა. აი ძალიან მნიშვნელოვანიცაც ქვეყანაზე, გამართულ ქვეყანაზე გვაქვს საუბარი, აღნიშნული სისტემა, მართლმსაჯულების სისტემა იყოს მობილიზებული. აი ამ კუთხით თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, თქვენი ორგანიზაციის ხედვიდან გამომდინარე, რა ვითარება გვაქვს დღეს სწორედ აი ამ უმაღლეს ინსტანციაში, რა პრობლემები არის ყველაზე დიდი და შორულ პერსპექტივაში ჩვენ შეიძლება მივიღოთ ეს ადამიანები, რომლებიც წლობით იქნებიან ამ სისტემაში, რა ვითარება დადგება თქვენ სახელმწიფოსთვის და ასევე თითოეული მოქალაქისთვის, მათ შორის ჩვენთვის, თქვენთვის და ამას შემდეგ. კი, ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ
ის ხალხი იქ სამუდამოდ რომ ინიშნება და ცხოვრების მანძილზე ეს არ ამხოლოდ მათი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრების ბოლომდე ეს ხალხი უეყოლება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვინ ყავს ამ უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტში, იმიტომ რომ სასამართლო ხელისუფლება რაღაცა ჩვენ ახლა სასამართლოს რო ამბობ წარმოგვიდგენია ხოლმე ალბათ ჩვენ რა შეხებაც ხონია სასამართლოს და ზოგ შეიძლება არც ხონია და რაღაცა ესეთი ასე ვთქვათ ლიმიტირებული ხედვა გვაქვს ხოლმე. რეალურად სასამართლო ხელისუფლება ეს არის უმნიშვნელოვანესი ნაწილი დემოკრატიის, რომელმაც უნდა დააბალანსოს მომავალში ვინმე თუ გადაწყვეტს მაგალითად სახელმწიფოს მიტაცებას თუ ვინმე თუ გადაწყვეტს რომ პარლამენტში რაღაც უკანონობა ჩაიდინოს, აი ამ ყველაფრის ბალანსი და დამბალანსებელი უნდა იყოს სასამართლო. ჩვენ აი ეს დავინახეთ ძალიან მაგრად ბრიტანეთის შემთხვევაში, ახლა როდესაც პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება გააუქმა მოსამართლემ ძალიან წნარი ხმით და ეს იყო რეალურად იმის მაჩვენებელი, რომ აი სასამართლო როგორი უნდა იყოს და როგორ უნდა მუშაობდეს. დღეს ჩვენ ასაც ხედავთ, ეს არის ძალიან სახიფათო პროცესი. ჩვენ როგორც ვიცით, მაყურებლებმაც იციან დარწმუნებულია, რომ ყავს ეგრეთ წოდებული კლანი სასამართლოში, ეს არის ხალხთა ჯგუფი, რომლებიც აკონტროლებენ სრულად სასამართლოს, მის ყველა ინსტანციას. დღემდე გარდა უზენა ეს ისა, ისინი იყვნენ წარმოდგენილი ასე უმრავლესობით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც არის ასე ვთქვათ სასამართლოს მართველი ორგანო, რომელიც ნიშნავს და ათავისუფლებს მოსამართლეებს, რაღაცა ზოგს პრემიას გამოუწერს, ზოგს გააგდებს დასჯის რაღაც გამო. აქაც და ყველა სასამართლოზე ყავს მოკლედ ეს ჯგუფი ხალხისა, ალბათ ესე 20-ოდე ადამიანი და მათთან დაახლოებული პირები. დაახლოებული არიან ზოგი ნათესავები, ზოგი ძმაკაცები, ზოგი დაქალები, რაღაც ბავშვის ნათლიები და ასე შემდეგ. და ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ ამ ხალხით, უმეტესად ამ ხალხით და ამას დამატებული ბატონ ბიძინა ივანიშვილთან პირადად ლოიალური ხალხით მოხდება უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტება. ანუ რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ თუ ეს პროცესი ესე ბოლომდე მივიდა, ჩვენ გვეყოლება გვექნება სიტუაცია, როდესაც ბატონ ივანიშვილი აკონტროლებს აღმასრულებელ ხელისუფლებას, პარლამენტს და ასევე სასამართლოს. ეს პროკურატურაზე საუბრობდით. დიდი მადლობა თქვენთან საუბრისთვის, რომ მოახერხეთ, გამონახეთ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, არაერთ საკითხი მოიხილეთ, მარია მოკლედ. და დავინახეთ კიდევ ერთხელ, რომ ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია და ძალიან საყურადღებო პროცესები მიმდინარეობს. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ გიორგი ონიანი, დიდი მადლობა და გააგრძელეთ ის ძალიან მაგარი მუშაობა, რასაც აკეთებთ. და ახლა ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ონიანი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე, გემშვიდობებით თქვენ წარმატებებს გისურვებთ. ბარია, მოკლედ აღნიშნულ საკითხის შესახებ ვისაუბრეთ. ამ ვიზიტსაც გავუსვით ხაზრამდე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ახლა კი უნდა გადავედეთ კიდე მორიგ თემაზე, მორიგ ჰეშტეგზე, რომელმაც ასევე ძალიან დიდი გამოხმაურება ჰპოვა ძირთად დედაქალაქში და ასევე სხვადასხვა რეგიონებშიც. ჰეშტეგ შმაქსი ვის ტაქსი, ესე იგი, ხო, ჩვენს მაყურებელსაც კონკრეტულად რას გულისხმობთ? 2019 წლის ოქტომბრიდან თბილისში ტაქსების რეგულირების მეორე ეტაპი დაიწყო, რაც ითვალისწინებს ტაქსების დაყოფას კატეგორიებად. ეს კატეგორიებია A და B. A კატეგორიის ტაქსი თეთრი, A კატეგორიის ტაქსი თეთრი ფერის უნდა იყოს და გზავრის აყვანის უფლება აქვს ქუჩიდანაც. B კატეგორიის ტაქსები კი გამოძახებით იმუშავებენ. მერის მიერ წამოწყებულ ტაქსების რეფორმას პოლიტიკური გაერთიანება გირჩი დღეს გამოეხმარა წიწამურში ახალი ორგანიზაციის შმაქსის პრეზენტაციით. შმაქსი იგივე ბორბლებზე მოძრავი უნივერსიტეტი მგზავრებს სასურველ ადგილას მიყვანასთან ერთად საღ აზრს და სწორ მორალს გაუზიარებს. საფასურის გადახდა კი საგანმანათლებლო პროცესის ხანგრძლივობის მიხედვით განისაზღვრება. დეტალებზე შმაქსისტი ლევან ჯგერენაია გვესაუბრება პირდაპირ ეთერში. ლევან, საგაუშვიდობიცა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. და უნდა დავიწყოთ აღნიშნული ორგანიზაციის შექმნის იდეაზე, ჩამოყალიბებაზე. ბუნებრივია დღევანდელი ამბავი უფრო ვრცლად რომ მოგვიყვეთ პრეზენტაციიდან დაწყებული და ასევე იმ სამართლებრივი მექანიზმებიდან გამომდინარე, რაც თქვათ ეს შედეგი ჩვენ მივიღეთ და უკვე ჩვენ გვაქვს შმაქსი, თქვათ სადა ტაქსის საპირისპიროდ შეიძლება ითქვას და იმ რეგულაციების საპირისპიროდ, რომელმაც რეალურად მოგცა 700-ამდე დაჯანმებული ტაქსის მძღოლი დღეს. იახ, მადლობა მოწვევისთვის. რამდენიმე კვირის წინ, როცა ეს საგიზეთი მოეწყო ქვეყანაში ტაქსებთან დაკავშირებით, გაგუჩნდა იდეა, რამე გაგვეკეთებინა ამასთან დაკავშირებით. და ეს რაღაც გუშინ კი დავარეგისტრირეთ ეს კომპანია, მაგრამ ეს არ ყოფილა გუშინდელი იდეა, სხვა ხნის წინ გაჩნდა ეს იდეა და ხო, ჩვენი კომპანიის მიზანი არის საგანმანათლებლო და შემეცნებითი საქმიანობა. ჩვენ იმ ადამიანებს ამ ჩვენი კომპანიის მეშვეობით
ვაწვით ინფორმაციას სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით. მაგალითად, ვუხსნით თუ რა ნეგატიური შედეგები მოაქვს რეგულაციებს ადამიანების თავისუფლების, ადამიანების ცხოვრებაში, როგორ ერევა სახელმწიფო. იცით, რომ გირჩის ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რაც არის საფუძნების ხიდან და რასაც იძახის სულ, არის მეტი თავისუფლების მიღწევა ქვეყანაში. და სახელმწიფო ყოველთვის ცდილობს, რომ უფრო და უფრო მეტად შემოიჭრას ჩვენ ცხოვრებაში და თავისუფლების არეალი შეავიწროს. და გირჩი ამის წინააღმდეგ იბრძვის საფუძნების ხიდან და ამისთვის ვიყენებთ, როგორც ისეთ ბევრ სხვადასხვა მექანიზმს. მაგალითად, ჩვენ დავარეგისტრირეთ ორი წლის წინ რელიგიური ორგანიზაცია, რითაც ეხმარებით გარკვეული ასაკის ადამიანებს და ვიცავთ მათ სახელმწიფოს მონობისგან. იგივე ესე გვიწია ბევრი სხვადასხვა გზით. ერთ-ერთი არის ეხლა ეს შმაქსი, რითაც ვეწევით თან საგამართლებო საქმიანობას. ან მოვისმინეთ ჩვენ მერის თანამშრომლებისგან, ბატონ კახი კალაძის მოადგილეს და მოვისმინეთ, რომ ეს იგივე ტაქსალობა არის. ეს არის არასწორი ინფორმაცია და მას შეცდომა შეხავს ხალხი. ან ჩვენი ამ კომპანიის და რომ ლევან, ჩვენ შეგვიძლია ეს განცხადება გვაქვს, ჩვენს მაყურებელთან ერთად მოვისმინოთ და განმარტების ნაწილზე და თქვენი შეფასების ნაწილზე უკვე ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ გადავიდეთ, თუ შეიძლება. მოდით ნახოთ თბილისის მერის მოადგილის განცხადება და შემდეგ უკვე ლევანთან გავგზავნოთ საუბარს. ეს პოლიტიკური ორგანიზაცია, უბრალოდ ერთობა და კარგად ერთობა, ჯერ იყო და რელიგიური ორგანიზაცია დააფუძნეს, ეხლა საგანმანათლებლო ორგანიზაცია დააფუძნეს. ყველა ცუდი არის ის, რომ ადამიანები შეხავთ შეცდომაში. კანონმდებლობის მიხედვით M1 კატეგორიით, ანუ მსუბუქი მანქანით, მგზავრის გადაყვანა ერთი წერტილიდან მეორე წერტილზე საჭიროებს ნებართვას. ეხლა აქ ინტერპრეტაცია იმისი, რომ იქ ხდება რაღაც საგანმანათლებლო საქმიანობის გაწევა თუ რაღაცის ახსნა თუ რაღაცის მოყოლა, ამას არ აქვს მნიშვნელობა. როდესაც იყენებ მანიშნებელს, მაიდენტიფიცირებელს, რომ გზავრმა დაგიქნიოს ხელი, ჩაჯდე მანქანაში და ერთი პუნქტიდან მეორეში გადაგიყვანოს, ამას კანონმდებლობა განსაზღვრავს, რომ ახორციელებს გზავრის გადაყვანას და საჭიროებს ნებართვას. ლევან, მოვისმინეთ ჩვენ ვიცემერის კომენტარი და საინტერესოა თქვენი განმარტებაც, როგორი იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით. აფესტო და კომენტარი, მაგრამ წეღანაც უსმენდი და საუბრობდი იგივე კომენტარზე არის საუბარი. სადაც ის აღნიშნავდა, რომ ჩვენ რაღაც მოქალაქეებს ვატყუებთ და ისინი აუცილებლად დაგვაჯარიმებენ, ხო? დიახ. ტექსტი შინაარსი ეგ იყო ფაქტობრივად. ხო, ხო. არასწორია ეგ ინფორმაცია. დავიწყოთ იქიდან, რომ დღეს ერთხელ როცა უკვე წამოვედი წიწამურიდან, გზაში გაგვაჩერა პატრულმა და გადაგვამოწმა, გადამოწმა ჩვენი საბუთები, ვანახეთ ჩვენი წესდება, თუ რა მიზნები ქონდა, რა სამსახურება, ეს ჩვენი მომსახურება შეძლებთ. დიახ, კი, ხო. ეს ყველაფერი აღხსენით და მე მქონდა ლაივი გაშვებული, სადაც პატრულის, ნათქვამ პატრულის თანამშრომელი ამბობს პირდაპირ, რომ ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ შმაგსაობა, მათ ვერანაირი კანონდარღვევა ვერ აღმოაჩინეს. როცა ჩვენ კანონს ვარღვევდით, ანუ გაგვიკეთებია ეგეთი იდეები გქონია, სადაც კანონს ვარღვევდით, ამაზე პირდაპირ ამბობდით, არც არასოდეს დაგვიმალოთ. ეს არის ერთ-ერთი გამონაკლისი შემთხვევა, როცა ჩვენ არანაირ კანონს არ ვარღვევთ და ეს გვითხრა კიდევ პატრულმა. ამის შემდეგ ჩვენ დავდეთ ერთ ადამიანთან, მასწავლებელთან კონტრაქტი დღეს და ის იმ ადამიანმა ჩაულებრივად დადიოდა ქუჩაში და აუცილებლად ცოდნას კიდან ამ ჩვენი შეთანხმებიდან გამომდინარე და ეს ადამიანი სამჯერ გააჩერა პატრულმა და არც ის დაუჯარემები. ანუ რამდენიმე პრეცედენტი გვაქვს უკვე დღეს, სადაც ეს ადამიანები ჩაულებრივად დადიოდნენ, ადამიანებს ესაუბრებოდნენ, აუცილებდნენ ცოდნას, მაგრამ ის პატრულს არ დაუჯარემებია, მიუხედავად იმისა, რომ მათ ნახეს ჩვენი ნიშანი, გადაამოწეს ამ ადამიანების საბუთები, მაგრამ არავინ არ გაკერებია. შემამისად, ნუ ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ არანაირი კანონდარღვევა არ არსებობს. ხო, ის რასაც მერის მოადგილე ამბობს, არის აბსურდი, იმიტომ რომ ის ჩანაწერი, რასაც თვითონ გულისხმობს და მოყავს კიდეც, ეგ ეხება ტაქსების რეგულირებას. ხოლო ჩვენი კომპანია, ჩვენი საქმიანობა არ არის, ანუ ჩვენი შმაქსი არ არის ტაქსი, მოდი ესე ვთქვა. ჩვენი მიზანი არის საგანმანათლებლო და შემეცნებითი საქმიანობა საზოგადოებაში, მეტი თავისუფლების გავრცელება. ქსავრების გადაყვანა არ არის თვითმიზანი. მაგალითად, მე თქვენ ხო შეგვიგავთ უფლება, რომ ჩემთან მოყვიდეთ და ჩამიწეთ მანქანაში, ხო, ამას ვერავინ აგიგზავნოს და ვერც მე ამეგზავნოს, ხო? ასევე ხო უფლება მაქვს, რომ მანქანაში ჩაგიწოთ რაღაც ლექცია და რაღაც გავარჩიოთ, ან ვისაუბროთ ამაზე, ან მოგასწრენოთ. ამის უფლება ხო გვაქვს ორივეს, ამას ხო ვერავინ ვერ დაგუშვის. ამის მერე ამ ლექციით რო ვიაროთ, ლექცია ჩართული მანქანით რო ვიაროთ ქალაქში, ამასაც ხო ვერავინ ვერ დაგუშვის და
ჩვენ შეიძლება ჩვენი საერთოდ ჩვენ რაღაც ფენს შმაკში რომ მოდის ვიღაცა არ ნიშნავს რომ აუცილებლად ამ ადამიანს სადღაც ასლა უნდა შეიძლება საერთოდ არ მივიდეს არცა და ადგილზე უსმენდეს ლექციას და ანუ ხაზე მინდა იმას გაუსვა რომ აი აქ საუბარი არის და ჩვენი კომპანია ემსახურება მეტი თავისუფლების და საღიაზის გავრცელებას, შემეცნებით საქმიანობას და რა ადამიანების გადაყვანის მომსახურებას, რასაც ტაქსი გულისხმობს და ის რეგულაციები, რომელსაც ბატონი ხმალაძე ახსენებდა წერან. ლევან, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არ არის ტაქსი, ეს არის სრულიად საპირისპირო და აქ შეიძლება ითქვას უფრო მეტად საგანმანათლებლო ფუნქცია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ამ ახალი რეგულაციების შემოღება გახდა გარკვეულწილად მიზეზი ის, რომ ეს ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, ჩამოაყალიბეთ. სწორედ აქედან გამომდინარე, საინტერესოა, როგორ იცვლება ამ ახალი რეგულაციებით იმ ადამიანების ცხოვრება, ვინც თბილისში ცხოვრობს, რადგან დღეს მაგალითად უკვე გაკეთდა განცხადება იმის შესახებ, რომ ტაქსით გადაადგილება გაცილებით ძვირი იყო ვიდრე წინა დღეებში მაგალითად. აი ეს რო გითხრათ, რა ვითარება იქნება თბილისში აი ამ რეგულაციების შემდეგ? კი, ცხადი, ამიტომ რომ ქალაქში იყო რაღაც X რაოდენობის ტაქსი, როცა ეს რეგულაციები შემოიტანეს, ანუ ხოლმე აღარ არის იმდენი ტაქსი, რამდენიც იყო, იმიტომ რომ აუცილებლად საქმიანობის სამთა მოთხოვნა თუ იგივე დარჩა და ტაქსები იგივე რაოდენობის არ არის, სამთა რაღაც ჩაოლებრივი არის მარტივი ამბავია, გაძვირდებოდა ტაქსების ფასი და ნუ გაძვირდა კიდეც და წეღან სხვადასხვა კიდევ ერთხელ მოიტყვა ახი კალაძის მოადგილემ ბატონმა ხმალაძემ, როცა თქვა რომ ესო პირველი დღის ეფექტი იყო ფასების გაძვირებაო და ეხლა რო შეამოწმოთ აპლიკაციაში იგივე ფასებიაო და ეგ არის ტყუილი, ეხლა ამ ლაივის ჩართვამდე შევამოწმეთ რამდენიმე ადამიანმა და ვიცით რა სიხდი და მაგალითად ჩვენი თანამშრომელი რომელიც ჩვენი ოფისიდან სახლამდე მისვლაში იხდიდა 7-8-ს ეხლა უწევს 15-ს. ანუ ეგრე თითქმის გაორმაგებული არის ფასი. იგივე არის რამდენიმე ადამიანთან გადავამოწმეთ ზუსტად ეხლა ამ ლაივის ჩართვამდე, იმიტომ რომ უსმენდი ბატონი კახის მოადგილეს და მაინტერესებდა ამის გადამოწმება და კიდევ ამით მოიწვა კიდევ ერთხელ სპარაშორის კიდევ აქცენტი მან რომ ეს გირჩი შმაქსიო ამ ადამიანის ვერ უშველისო, ანუ ტაქსისტებს ემუქრება შმაქსიო ვერ უშველისო ამ ადამიანებსო და ისევ დარჩებიან იგივე პრობლემის წინაშე და სხვა ვერავინ დაეხმარებიან და ჩვეულებრივ მუქარს ახორციელებს იმ ადამიანებზე, იცის რომ მათ პრობლემები აქვთ და მუქარისენით ელაპარაკება თუ რაღაც ამას თუ მიხვალთ შმაქსში და მათთან რაღაც ითანამშრომლებთ თქვენ დარჩებით თქვენი პრობლემების წინაშე და ვერავინ დაგეხმარებათ. ანუ მუქარისენით ელაპარაკება იმ ადამიანებს, რომელთა გადახდილი გადასახადებითაც ჭამს საჭმელს ყოველდღე. სავარაუდოდ. ლევან, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საუბრობდით თქვენთან ერთად შმაქსის შესახებ, ახალი საგანმანათლებლო ორგანიზაციის შესახებ. ორგანიზაცია, რომელიც თავაზობს ყველა დაინტერესებულ მოქალაქეს, თქვათ, თავისუფლების შესახებ საუბარს და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ საუბარს. ლევან, გემშვიდობები, თქვენ წარმატებას გისურვებთ აღნიშნულ წამოწყებაში და ჩვენთან დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს მარიამ ასევე. ხვალამდე ხვალ ზუსტად 19 საათზე შევხვდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტაგებით. ნახვამდის. კარგად ზანდებოდეთ.